ესეთი ყავა რომ არსებობდეს, ძალიან ბევრი შეიძენდა. რამდენს გითქვამთ ესეთი რაღაც, რომ არსებობდეს ისეთი ყავა, რომელიც არ ვნებს თირკმელას და ღვიძლს, რომელიც არ არის საზიანო, არის ხარისხიანი, ნალექიან ყავას გულისხმობ, რომელიც არის სასარგებლო. ესეთი ყავა რომ არსებობდეს, ძალიან ბევრი შეიძენდა, ვფიქრობ, და სულ ვფიქრობდი, რომ ყველაფერი გამოიგონეს და როგორ არ არსებობს ესეთი ყავა, რომელიც კი არ ვნებს და რძის ჩამატებას საჭიროებს ან დამატებით სხვა პროდუქტების მიღებას, რომ ძვლებიდან კალცი არ გამორეცხოს, არამედ რგებს, აქეთ შეიცავს კოლაგენს, რომელიც ძვალს და სახსრებს და ხრტილებს ამდიდრებს. ეს არის კომპანია ჯიფუს ყავა. ანოტაცია წერია მაღაზიაში, როდესაც შეხვალთ შესაძენად და ვინც ცხოვრობთ ამერიკაში, ამერიკის მაღაზიაში დევს და შეგიძლიათ გამოიწეროთ, რომელსაც აქვს უამრავი სარგებელი და უამრავი დადებითი თვისება.